პარტია ლელოს წევრებს ფიზიკურად გაუსწორდნენ ალექსანდრე მილორავას და მიშა ქავთარაძეს თავს სავარაუდოდ ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნის ძმა დაესხა. ინფორმაციას და კადრებს ავრცელებს TV25. მომხდარზე ძალადობის მუხრით უკვე დაწყებულია გამოძიება. ჩემი კოლეგა გუგა დვალიშვილი იმყოფება ახლა პარტია ლელოს ოფისში და მომხდართან დაკავშირებით არკვევს დამატებით დეტალებს. გუგა, პირდაპირ ეთერში ხარ, რისი გარკვევა მოახერხე? საფო, როგორც უკვე აღნიშნე, ბათუმში ლელოს შტაბის წევრებს ალექსანდრე მილორავასა და მიშა ქავთარაძეს თავდასხმა დაახლოებით 1 საათის წინ მოხდა. მათ თავს დაესხნენ, როგორც გავარკვიეთ ბათუმის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ბადრი მანველიძეს შვილი და ძმისშვილი. თუ რა გახდა დაპირისპირების მიზეზი, ამიტომაც ვერ საუბრობენ ლელოს ოფისში. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში თვალივადებნოთ იმ კადრებს, თუ რა მოხდა ბათუმში 1 საათის წინ. ლელოს ოფისში კი მომხდარ ფაქტს აფასებენ, რომ ქართული ოცნება ახალისებს თავის დეპუტატებს და მის ახლო მდგომ ადამიანებს ძალადობისკენ, ვინაიდან მას არანაირი ბერკეტი არ დარჩა არჩევნების შემდეგ და ეს არის მათი ხელწერა და ისინი მოითხოვენ, რომ დაუყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება და მიეცეს პასუხისმგებლობაში ის ადამიანები, რომლებიც ინციდენტში მონაწილეობდნენ. ჩვენი შტაბის წევრს დაუპირისპირდნენ ქართული ოცნების უმაღლესი საბჭოს დეპუტატის ოჯახის წევრები. ეს სახეზე არის ქართული ოცნების მიერ ოპოზიციაზე ანგარიშწორება. ამ ყველაფერს ხელს უმართავს და აძლევს თანხმობას ის რიტორიკა, რომელიც ქართული ოცნებიდან ბოლო დღეების განმავლობაში და განსაკუთრებით არჩევნების მერე გვესმის. როგორც ჩანს, ოცნებას განზრახული აქვს, რომ ფიზიკურ დაპირისპირებაში შევიდეს პოლიტიკურ ოპოზიციასთან, ვინაიდან მათ აღარ აქვთ არც ერთი არგუმენტი არჩევნების ფალსიფიკაციის ფონზე. ახლა ხდება ჩვენს წევრებზე ძალიან შემაშფოთებელი თავდასხმები. ბათუმის ლელოს შტაბის წევრები ალექსანდრე მილოროვა და მიშა ქავთარაძე ამ წუთებში საგამოძიება უწყებებში იმყოფებიან. გამოძიება უკვე დაწყებულია სისხლის სამართლის 126-ე ძალადობის მუხლით.